კულტურის პოლიტიკის სტრატეგიაზე მუშაობის პროცესი გრძელდება საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტრო ქვეყნის მასშტაბით საზოგადოების ინფორმირების და ჩართულობის მიზნით რეგიონებში სამუშაო შეხვედრებს მართავს. კულტურის სამინისტროში მიმდინარეობს კონფერენცია თემაზე საქართველოს კულტურის სტრატეგია, ადამიანები, პროცესები, პრიორიტეტები. კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტრო წარმოადგენს კულტურის სტრატეგიის შემუშავების გზამკვლევს, რომელიც ქვეყნის მასშტაბით კულტურის სტრატეგიის შემუშავების პროცესის განმსაზღვრელი სამუშაო დოკუმენტია. გზამკვლევში გათვალისწინებულია ევროკომისიის აღმოსავლეთ პარტნიორობის პროგრამის ფარგლებში ჩატარებული შეხვედრების შედეგად მიღებული რჩევები და კულტურის სფეროს სხვადასხვა ორგანიზაციის წარმომადგენლების რეკომენდაციები. აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის წარმომადგენლებთან გვაქვს ეს შეხვედრა, როგორც ყოველთვის, ვარ ძალიან გახარებული იმის გამო, რომ აქტივობა მაღალი არის და დარწმუნებული ვარ, ძალიან საინტერესო და ნაყოფიერი შეხვედრა გვექნება დღესაც. საქართველოს სჭირდება მეტად თანამედროვე დახვეწილი სტრატეგია ჩამოყალიბებული კულტურის განვითარება, რათა მან მოიცვას არა მარტო ვთქვათ მსოფლიო, არამედ შიგნით ჩვენს ქვეყანაში მან ისეთი ადგილი მოიპოვოს, რომელიც უფრო მეტ ნაწილს ჩვენი საზოგადოებისა ჩართავს კულტურის განვითარებაში.